გაგრძელდება გადაცემა. Რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი იქნება წმინდა დიმიტრი ყიფიანის პირდაპირი შთამომავალი მწერალი, ფილოლოგიის დოქტორი, ქალბატონი თამარ მიქაძე. მანამდე კი ვნახოთ მართა კასრაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი დიმიტრი ყიფიანის ცხოვრებაზე. ათასრვაასოცდათორმეტი წლის არშემგარი შეთქმულების აქტიური მონაწილე. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ საერთო ეროვნული თვითშეგნების ჩამოსაყალიბებლად რუსეთის შემადგენლობაში საქართველოს ტერიტორიულ ადმინისტრაციული გაერთიანების ერთ-ერთი ინიციატორი, განათლებაზე დაფუძნებული ეროვნული ხსნის კონცეფციის ავტორი, მეფის ნაცვლის საბჭოს წევრი, რომელმაც კავკასიის მართვის ათეულში ყოფნისას ქვეყნისთვის სასიკეთოდ გამოიყენა ვორონცოვის პოლიტიკის კულტურული მიმართულება, ქართული პროფესიული თეატრისა და ჟურნალ „ცისკრის“ დაარსების ინიციატორი, ქართული დრამატული საზოგადოების დამფუძნებელი. თავისი თარგმანებით ქართული სალიტერატურო ენის დემოკრატიზაციის სათავეებთან მდგომი, ქართული სალიტერატურო აზროვნების ევროპეიზაციის ინიციატორი, შექსპირის, მოლიერის, ბომაშესა და მიუსეს პირველი მთარგმნელი. ადამიანი, რომლისთვისაც ისტორიის კვლევა იყო საყრდენი ქართული ისტორიული ერთობის შეგნების ჩამოსაყალიბებლად. თბილისის გიმნაზიის საპატიო მზრუნველი, ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლების საკლასო ცხრილის შემდგენელი, ქართული ენის გრამატიკის სახელმძღვანელოს ავტორი. ქართული სათავადაზნაურო საადგილმამულო ბანკის შექმნის ინიციატორი, ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წესდების ავტორი და მისი პირველი თავმჯდომარე. მოღვაწე, რომელმაც ეროვნული თვითარსებობის შენარჩუნებისთვის ბრძოლა პრესის ფურცლებიდან ადმინისტრაციულ სექტორში გადაიტანა, რითაც აშკარად დაუპირისპირდა რუსეთის ასიმილაციურ პოლიტიკას. ვიდრე დიმიტრი ყიფიანი საქართველოშია, ვერ მოხდება იმ პოლიტიკის გატარება, რომელიც უზენაესი ნებითაა განსაზღვრული რუსეთის იმპერიაში. იგი სასწრაფოდ უნდა გადავასახლოთ, რადგან ხელს უშლის საგანმანათლებლო პროცესის იმ მიმართულებით წარმართვას, როგორც ამას რუსეთის სახელმწიფოებრივი ინტერესები მოითხოვს. დუნდუკოვ კორსაკოვის წერილი იმპერატორ ალექსანდრე მეორისადმი. ნათელია, რომ ქართველი ერის დამაწყევარი ეგზარქოსისადმი მიწერილი წერილი მხოლოდ საბაბი იყო მისი სტავროპოლში გადასახლების და მკვლელობისა. ადამიანი იმისთვის გაჩნდა, რომ პირველ რიგში ემსახუროს სამშობლოს. წმინდა დიმიტრი ყიფიანი, სამშობლოსათვის თავდადებული. დავრუნდით პირდაპირ ეთერში. მე მინდა კიდევ ერთხელ ყველას მოგილოცოთ დღეს წმინდა დიმიტრი ყიფიანის ხსენების დღეა, სამშობლოსათვის თავდადებულის. მისი პირდაპირი შთამომავალი, ფილოლოგიის დოქტორი, მწერალი თამარ მიქაძე დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. დილამშვიდობისა, ქალბატონ თამარ. დილამშვიდობისა. გილოცავთ პირველ რიგში თქვენი დიდი წინაპრის ხსენების დღეს. შეგვეწიოს ყველას მისი ლოცვა, მისი მეუხება ღვთის წინაშე. ქალბატონ თამარ, ვიცით, რომ რამდენიმე სიახლე უკავშირდება დღეს დიმიტრი ყიფიანის სახელს, მათ შორის ალბომის გამოცემა, ძეგლის დადგმა და ასე შემდეგ. გვინდა რომ ამ სიახლეების შესახებ ვისაუბროთ. პირველ ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები მაყურებელს. დღევანდელ დღეს დიახ გახლავთ დიმიტრი ყიფიანის სამშობლოსთვის წამებულის ხსენების დღე. და ამასთან კავშირში ჩვენ ოჯახს აქვს ორი სიახლე, ერთი თეორიული ხასიათის, მეორე პრაქტიკულის. აი, რაც შეეხება პირველ სიახლეს, დავამთავრეთ მუშაობა ალბომზე დიმიტრი ყიფიანი და მისი შთამომავალი.
ეს ფაქტობრივად არის გაგრძელება ალბომისა, რომელიც გამოიცა 2009 წელს, მაშინ ბატონ ლაშა პაპაშვილის მხარდაჭერით. Მე გახდით პროექტის ავტორი და იმ ალბომზე იმუშავა ძალიან კომპეტენტურმა ჯგუფმა მეცნიერების. Და რაც შეეხება ამ ალბომს, ეს ალბომი საინტერესო არის იმით, რომ არის მასალა საოჯახო არქივიდან. სრულად აი ამ მასალაზე არის დაფუძნებული და რომელიც წლების განმავლობაში გადაუჩა ამ რეპრესიებს და ასეთი სახით მოაღწია ჩვენამდე. Და გარდა ამისა, ეხება საქმე შთამომავლებს, რომლებიც იმისგან დამოუკიდებლად, რომ იყვნენ შთამომავლები დიმიტრი ყიფიანისა, იყვნენ გამორჩეული და ძალიან თვალსაჩინო მოღვაწეები თავისი პერიოდისა. ესე რომ ყოველმხრივ საინტერესოა და მე თუნდებას მომწევთ, უბრალოდ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მოვახსენო პიროვნებებს, ვინც ჩემთან ერთად იმუშავა. ეს გახლავთ ახალგაზრდების ჯგუფი. Პირველი დღიდან, აი ესე ქრონოლოგიურად რომ მეუყვეთ, ჩართული იყო ჩემი ქალიშვილი ამ საქმეში, იგი ერთ-ერთი შემდგენელია, სოფიო ისაკაძე, ასევე ციცი ბოდოკია, გახლავთ დიზაინერი და იოსებ კაპანაძე. Და დიდი მადლობა მათ, რედაქტორი ბატონი როსტომ ჩხეიძე, რომელიც ყოველთვის არის გვერდში აი ესეთი ყველა კეთილი წამოწყება. ყველა კეთილი და ეროვნული საქმის. Და ჩვენი გადაცემის შირი სტუმარი. შირი სტუმარი. კურთხევით მეუფეს ვიმეონის გამოდის ეს ალბომი და ასევე არ შეიძლება არ აღნიშნო დიდი, მე ვიტყოდი ამაგი მამა მალხაზის, დეკანოს მალხაზ ყიფიანის, რომელიც აგებს ტაძარს და მე თუნებას დამთავრდა ერთი წინადადებით. მისი სახელობის ტაძარს ეს მნიშვნელოვანი. დიმიტრი ყიფიანის სახელობის ტაძარს და ამ შემთხვევაში მას დიდი დამსახურება აქვს. ალბათ არ შეიძლება რომ ეს არ თქვა, ვინაიდანაი დიმიტრი ყიფიანზე ვსაუბრობთ. ერთი წლის წინ ძალიან დიდი ტრაგედია შეემთხვა დიმიტრის ოჯახს. პირადად მე, ნუ ტრაგედია, რომლის იქით ალბათ არაფერი არ არსებობს, უფრო მძიმე დედაშვილის დაშორებაზე ალბათ არ არის და მე ვერ წარმომედგინა, მაგრამ არის ალბათ მამა, ალბათ კი არა, მამა მალხაზის ზუსტად დამსახურება, რომ ესეთ მაგრამ დამარწმუნა იმაში, რომ უნდა გაგრძელებულიყო ეს საქმე და აი მისი ძალისხმევით, ესე ვთქვათ, ასე ჩავერთეთ და დავასრულეთ ეს საქმე და ვუძღვნი შვილს ნიკოლოზ ისაკაძეს. ამ ალბომს თქვენ დაკარგეთ ამის თქმით. რომელიც დავკარგეთ. ქამოტონ თამარი, შთამომავლების შესახებ მინდა გკითხოთ. თქვენ ბრძანდებით პირდაპირ შთამომავალი, ეს არაერთხელ თქვი, მაგრამ ალბათ მაყურებელს დაინტერესებს კონკრეტულად რომელი თაობა და ზოგადად ალბათ დიმიტრი ყიფიანის შთამომავლების შესახებ მეტი ინფორმაცია სურს რომ იცოდეს უბრალო ადამიანმა, თქვათ მოქალაქემ და თუ შეიძლება რომ აი ამის შესახებ გვითხრათ. ბატონო, ორიო ციტყვით მოგახსენებთ. სიამოვნებით მეცაც ვისაუბრებდით, ალბათ დღევანდელი ფორმატი იმის საშუალებას არ იძლევა რომ ძალიან შალოთ თემა, მაგრამ მოგახსენებთ იმას, რომ ჩვენ გახლავართ პირდაპირ შთამომავლები მე-6-ე თაობა. დიმიტრი ყიფიანს სამი შვილი ყავდა და მხოლოდ უფროს ნიკოლოს ყავდა შთამომავლები. Да, როგორც თქვით, სულ ყველა მოღვაწე ნიკოლოზის შთამომავლები ვართ. Ну, როგორც თქვით, სულ ყველა მოღვაწე იყო, იცით, ნიკოლოზ ყიფიანი, კოტე ყიფიანი, ელენე, შემდეგ შვილიშვილები, მათი მეუღლეები და ანუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ და აი სულ ბოლოს ჩვენ მე-6-ე თაობა ვართ, მე-5-ე თაობა, აქ რომ მინდა ვახსენო, რომელიც პიროვნება ყველასათვის ცნობილი რეჟისორი გორან პატარაია. იყო დიმიტრი ყიფიანის შთამომავალი და სამწუხაროდ ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, რომ მან ხმამაღლა ეს იცით, აი ესეთი დროდაბალი ადამიანი. არ თქვა, არა, არა, დაბალი არა. აი დედაჩემის ძმა იყო, გურამი და დედაჩემისგან ვიცი, რომ ბავშვობაში იცით, ოჯახში აგრძალული ჰქონდათ, რომ აი როდესაც მასწავლებელი ეს კომუნისტური ეს კომუნისტური ეს ბავშვობაში და აი შემდეგ უკვე
შეიძლება ასეთი აღზალვა არ იყოს, მაგრამ მაინც მინავლებული იყო ესეთი სახე. თუმცა აკაკი წერეთლის ლექსი განთიადი ისწავლებოდა სკოლებში. ისწავლებოდა, მაგრამ ის რომ იყო შთამომავალი, აი ეს ფაქტი და არც იმას მალავდნენ, რომ დიდმა პოეტმა სამშობლოსთვის წამებულ დიმიტრი ყიფიას მიუძღვნა ხო ეს ლექსი? მე მგონი არ მაგით, აი ჩემ პერიოდშიც კი ამაზე დიდი აქცენტი არ ყოფილა. ქალბატონ თამარ, ერთია როდესაც ვიცნობთ პიროვნებებს, დიდ ადამიანებს ასე ვთქვათ, და ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ წმინდანზე, რომელიც გამოირჩევა თავისი ცხოვრების წესით და ჩვენ მის შესახებ ვიცით რაღაცა ისტორიები, თუმცა არის თემები, არის ისტორიები ხოლმე, რაც შეიძლება ფართო საზოგადოებისთვის ნაკლებად ან საერთოდ არ იყოს ცნობილი. აი თქვენ თუ გიყვებოდნენ ხოლმე რამე განსაკუთრებულ ისტორიებს მის შესახებ, ვიმეორებ, რაც შეიძლება ჩვენ არ ვიცოდეთ, ანუ რაღაცა განსაკუთრებული თვისება, გამორჩეული საოცარი ადამიანი იყო, ეს ყველამ ვიცით და მე ვაღიარებ, რომ ეს არის ჩემ ერთ-ერთი უსაყვარლესი ადამიანი და წმინდანი. ნამდვილად. მე მგონი, რომ ბევრს აქვს ეს განცდა. აი რა არის ის რაღაცა თვისებები, თუ შეგიძლიათ ამაზე საუბარი, რაც გამოარჩევდა მას? ნამდვილად განსაკუთრებული იყო, სხვა თუ არაფერი, დიდი ილია. ერთადერთი პიროვნება, ვიზეც თქვა დიდმა ილიამ, რომ ის იყო ჩვენი ხუროთმოძღვარი და ჩვენ მისი კალატოზები. ეხლა ამაში ჩვენ ზუსტად პირდაპირ გაგებით შეიძლება ეს არც მივიღოთ, მაგრამ ის რომ ქრონოლოგიურად უსწრებდა და ყველა დიდი საქმის, ну, იდეის ავტორი და რიგ შემთხვევაში თანამონაწილე იყო, ეს ფაქტია. იცით რა, არის ასეთი ბევრი რამ და სხვათა შორის აი ჩვენ ალბომში, რომელიც მე დავასახელე დიმიტრი და მისი შთამომავალნი, იქნება ის დეპეშები, იქნება წერილი, იქნება თქვენ წარმოიდგინეთ ფოტოსურათიც კი აქამდე უცნობი. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ ელის დაინტერესებულ მკითხველს. ქალბატონ თამარ, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ როდესაც თარიღია, ვთქვათ, არ გამოვტოვოთ და შევეხმიანოთ მისი ცხოვრების მოღვაწეობის შესახებ. ხშირად ვსაუბრობთ ბატონი თამაზ ჯოლოგუა, პროფესორი, რომელიც მუშაობს მის ცხოვრებაზე, არაერთხელ ყოფილა ჩვენი სტუმარი. ამიტომ ამ თემას აღარ განვავრცობთ და მინდა ისევ სიახლეებს დაუბრუნდე ძეგლის დადგმას, რაც შეეხება და ასევე მოგვიანებით სახლ-მუზეუმზეც კითხავთ. აი ჩვენ სიახლეს შევეხეთ თეორიული კუთხით და აი პრაქტიკული კუთხით, შეიძლება ითქვას, არის აი სიახლე, რომ გამოიყო ადგილი თბილისის მშვენიერ, ასე ვთქვათ, ცენტრში და აი პირველად ვაჟღერებთ დღეს ამბავს. კონკრეტულად რა ადგილას? ეს გახლავთ ვერის ბაღი. ძალიან კარგი ეს ადგილი, ნამდვილად. ასე ვთქვათ, ორი წლის წინ შევიტანეთ განცხადება ამის თაობაზე და რაღაცნაირად თქვენ წარმოიდგინეთ, გაჭირდა, იცით, აი მოძებნა მისთვის შესაბამისი ადგილის და აი საბოლოოდ მაინც გადავწყვეტეთ და როდისთვის შეიძლება ეს დაიდგას უკვე? იცით რა, რაც მთავარია, პირველი ეტაპი დასრულებულია, რომ მერიდან არის დასტური დადებითი პასუხი. მე ახაც მინდა ვახსენო ეს მალხას, мама მალხას ყიფიანი და ალექსანდრე ალეკო ყიფიანი, ნუ ჩვენ ერთად ამ საქმეზე, ესე ვთქვათ, ვიღწოდით ამ საქმისთვის და რა ვიცი, ფიქრობთ, რომ ძალიან კარგი ამბავი არის. ნამდვილად. რაც შეეხება სახლ-მუზეუმს, ქალბატონ თამარ, არაერთხელ იყო საუბარი რეაბილიტაციაზე, განახლებაზე. იცით რა, სახლ-მუზეუმის ვითარება, ეს შეუარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ არის ძალიან ძიმე. მაგრამ აი გაგიკვირდებათ თქვენ მე რასაც ვიტყვი, რომ მე ვფიქრობ, რომ არ არის, იცით, ეს იმდენად რთული. ანუ მე რაც გულისხმობ, იცით, უნდა რაღაცნაირად ყველა საქმე სჭირდება ესეთი კონცეფცია, იცი, თეორიულ და პრაქტიკულ საქმეებს. აი უნდა შემოშავდეს ეს კონცეფცია, უნდა სწორი მიმართულებით რაღაცა წავიდეს საქმე და ალბათ გამორჩდებიან ადამიანები, ვინც რაღაცნაირად, ან სახელმწიფო, რომ რაღაცნაირად ამოუდგება ამ საქმეს და ფაქტობრივად საინტერესოა მაინც სათანადოდ არის. მართალი გითხრათ, არ მესმის რატომ გაჭიანურდა ეს საკითხი. აი მე ვერ ვხვდები. იმიტომ რომ რამდენიმე წელია მესმის, გესმის ყველას, რომ აი ვრცელდება ინფორმაცია, რომ მოხდება რეაბილიტაცია, განახლება. ეს ცოტა მტკივნეული თემაა და დღეს ალბათ შეიძლება ვერ გავშალოთ ამ საკითხზე საუბარი.
მაგრამ მოკლედ ვიტყვი, რომ იყო დაპირებები. Იყო დაპირებები უშუალოდ თვითონ რაიონის მხრიდან, ერთხელ, მეორეჯერ და ну რაღაცნაირად ეს არ შესრულდა და ამიტომ იცით, აი რაღაცნაირად სიტყვა და საქმე უნდა იყოს ერთად და რა ვიცი, ვიმედოვნებთ რომ ერთ-ერთი კულტურის კერა, რომელიც იყო, ისევ განახლდება. და სათანადო ძალიან დიდი ისტორია აქვს. ჯერ დიმიტრი კიფიანს ეკუთვნოდა, შემდეგ ნუ მის ოჯახს, შემდეგ მწერლები ჩადიოდნენ წლების განმავლობაში და იქ იცით ეს ქვიშხეთი და ეს შემოგარენი მისი ძალიან ბევრი საინტერესოს მატარებელი. ტურისტული თვალსაზრისითაც მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მალე მოხდეს რეაბილიტაცია. ხო, გარდა იმისა, რომ ჩვენ აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ ჩვენს დიდ წმინდას. ალბათ ორიოდი სიტყვა უნდა ვთქვათ ტაძარზე. ჩვენ თბილისში სვანეთის უბანში, ვინც არ იცის, 2010 წელს ჩაეყარა საბოძველი დეკანოს მალხას ყიფიანის თაოსნობით და ну უკვე კედლები არის ამოყვანილი, უკვე გადახურული არის და ძალიან ბევრი გეგმა აქვს მას, მინდა გითხრათ და ну ამაზე შემდეგ მომავალში ალბათ თვითონ უფრო ისაუბრებს. მაგრამ ну ბევრი რამ გაკეთებულია, მაგრამ ბევრი არის გასაკეთებელი ამ კუთხით და იცით, სათანადო პატივი უნდა მივაგოთ პიროვნებას, რომელიც ვაღიარებთ ყველა რომ იყო რჩეული, რჩეულთა შორის რჩეული და აც უკვე წმინდანად შერაცხილი. და ბოლოს მინდა გითხოთ, პრინციპში აღარ დაგვჭირთ რომ, მაგრამ მაინც დავსვამ შეკითხვას, როგორი განცდაა თქვენთვის? როცა ხართ ამ გენეტიკის მატარებელი, ყავთ წინაპარი, წმინდანი, უდიდესი ადამიანი, რა პასუხისგებლობებს გძნობთ? აი მე გეტყვით ორიოდე სიტყვით, რომ შეიძლება თქვენ მოიულით, რომ მე ვარ ძალიან, მე რა თქმა უნდა ვარ ბედნიერი, მაგრამ იცით რა, იმდენი საქმე იყო გასაკეთებელი, რომ მე ბედნიერებისთვისაც კი არ მჩებოდა დრო, უფრო სულ მოვალეობა, სულ რაღაც საქმე, სულ რაღაც ამ კუთხით, თუ თეორიული, თუ პრაქტიკული, ოჯახს ჩვენ ძალიან დიდი, იცით, გძნობთ, რომ ძალიან დიდი მისია გვაკისრია და შეწევნა. აი, როდესაც იცით, ნამდვილად, და აი, როდესაც მოვრჩებით აი ამ ძირითად საქმეს, ალბათ მაშინ ვიგრძნობ, რომ ვარ ძალიან ბედნიერი. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ თამარ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენ. წარმატებას გისურვებ და კიდევ ერთხელ გილოცავთ წმინდა დიმიტრი ყიფიანის ხსენების დღეს. შევახსენოთ მაყურებელს, განთიადის სტუმარი იყო წმინდა დიმიტრი ყიფიანის პირდაპირ შთამომავალი მწერალი, ფილოლოგის დოქტორი ქალბატონი თამარ მიქაძე.